დაახლოებით 10 საათსა და 30 წუთზე შემოყვანილი იქნა ორი მამაკაცი უგუნო მდგომარეობაში 25 და 35 წლის. მათი მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა, გადაყვანილი იქნენ შემოსვლისთანავე მართვით სუნთქვაზე, შეფასდა საცეცოცხლო მაჩვენებლები, დაწყებული იყო სიმპტომური მკურნალობა და კვლევები. ამ ეტაპისთვისაც მათი მდგომარეობა რჩება მძიმე, პაციენტები განაგრძობენ მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში, დგინდება მიზეზები ამ მდგომარეობის. ჯერჯერობით კვლევების შესაბამისად მიმდინარეობს მათი ზოგადი მდგომარეობის შეფასებები. ამ ეტაპზე რა ვერსია განიხილება? ვერსიებზე წინასწარ ვერ ვისაუბრებთ, დგინდება ჯერ მოკვლევები ხდება და შემდგომ მათი მდგომარეობიდან გამომდინარე, თუ მოხდა ისე, რომ გახდნენ კონტაქტურები, თვითონ უნდა ისაუბრონ მომხდარზე და პლუს შედეგებიდან გამომდინარე უნდა მოხდეს შეჯამება. წინასწარ ვერანაირ ვერსიას ვერ განვიხილავთ. ახლობლები ერთ ვერსიად ასახელებენ ბუნებრივი აირით ინტოქსიკაციას, მეორე ვერსიით კუსტარულად დამზადებული ნარკოტიკებით. შესაძლებელია ყველაფერი, თუმცაღა ამას ჩვენ ვერ დავადასტურებთ. ჩვენ მივყვებით სიმპტომურად მდგომარეობიდან გამომდინარე. ჩვენთვის უპირველესი არის ჯანმრთელობის მდგომარეობა და შესაბამისად მათი გაუმჯობესება. მიზეზებზე ვერ ვისაუბრებთ წინასწარ.